ერთიან დებათუარა ოპოზიცია საომე ზურაბიშულის გარშემო კონსულტაციები გრძელდება პრეზიდენტი პროევროპულ პარტიებს ერთად მუშაობისთვის იწვევს ჯერ ბუნდოვანია იქნება თუ არა ნაციონალური მოძრაობა და პარტია ლელო საომე ზურაბიშულის გაერთიანებაში რაც შეეხება გირს და მოქალაქეებს ისინი პროცესში ჩართვას არაპირებენ მართველი პარტიის წევრების თქმით კი ოპოზიციას საომე ზურაბიშული მხოლოდ პრეზიდენტის სტატუსის გამო სჭირდება ერთ-ერთი ქულის ქვეშ მინდა ვიყო და ეს არის ნატოს და ევროკავშირის. სხვა დანარჩენი საბოლოო ჯამში ხალხმა უნდა გადაწყვიტოს, ირწმუნოს თუ არა და ოპოზიციამ უნდა შეძლოთ ის, რომ ხალხს გაურჩინოთ რწმენა არჩევნების მეშვეობით ცვლილებასთან დაკავშირებით აუბარი იყო. ამ შემთხვევაში ერთიან დოკუმენტზე სხვა რეკომენდაციასთან შესრულებასთან დაკავშირებით სხვა ქოლგაზე არ ყოფილა საუბარი. იდეას რა თქმა უნდა ჩვენ უერთდებით. Da, mat șoris, helicu plebațare, se zice, mocul e ulei, magram, bune privire, ești mama sa, armoase, ne-a helicu, el văzut, ghet, poziția mea, partea mea, suvarit, magram, tavistavat, ideea mi se tauba, zerom, șeutahdet, în principiu, zerom, elic, da, ce care a scăpat, zgan, tareba, zerom, ca și euroca, și integrația, e sa riscargi. Argamo e cure, realistul, acolo, pe stavilul, da, ne potrol, ai mai seriozul, zala, și aici, lebe, ce am ocalibdes. În baza zilei, să-ți spui, salome, zurabișulis, calta tu, colga tu, arvici, rada, orkota, masco, musurul, și aici, leba, conde, zurabișulis, ragața, roli, moi povosta, arvici, sajtul regisorului, zgan, ragața, roli, și aici, zino, sam pe la fel, și alt scenariu, romul, să-ți aici, leba, avitare, bend, gamen, magram, realul, atim, tuiton, dramaturgie, și narcis, gatuali, scenabit, lui Argonia, rom, ichise, tipiro, haliscovane, roli, e cu tine de zurabișulis, rom, Colgistarebis upleba condus. Ti romosat pirobita ceguilia naționalul mozdraoba ori dau arcuat, romelis Erdogan mizidulobis pirobit centrat salome zurabișuili aris muazrebuli, ina sargant iruli aris marțhistui, imitom rom aranairi perspectiva masarektema radgan, ceni sa zogadoeba, zalien argada paseps, amboulenep, zalien argadicis vinaria, nesadamia nebi rastar muadgenen, da matic arsuli, ola zalien argadaxo. Esaris miti teba, romelic imadamia nebi zgan. Modis, vinț, radicale, bisucant, gaz.